Yo, YouTube-ი ჩემი თმები. Უსმან ნურმარგომედოვ საკმაოდ მწოვედ შეუტია ილია ტოპურიას. რეალურად გინდა რომ პირდაპირ კითხვა გაგიკეთოთ მისი სიტყვების მიხედვით, რადგან ეს თემა ძალიან საინტერესოა და მინდა რამდენიმე ფაქტიც გავიხსენო. ის ამბობს, როგორ შეიძლება ილია ტოპურია იყოს მსოფლიო ნომერ პირველი წონის კატეგორიაში? თითქოს შეუძლებელია. სინამდვილეში დღეს ილია ტოპურია არა მხოლოდ წონის კატეგორიაში ნომერ პირველი, არამედ გლობალურ რანკინგშიც, რომელიც აღჭურვილია ლიბრა პერ ლიბრა მაჩვენებლებით. მაგრამ როგორც ჩანს, მას არ მოსწონს რომ ტოპურია ნომერ პირველია. თითქოს მხოლოდ ერთხელ იბრძოლა ამ წონაში. მისგან განსხვავებით მე მაქვს 19 ბრძოლა lightweight-ში. ჯერა რომ ბევრი გამარჯვება მაქვს მიღებული. პირველი რაც უნდა გავაკეთოთ არის ის რომ მან შეცდომა დაუშვა. თუმცა მის მდგომარეობაში მან ვერ იცის რომ ილია ტოპურიას უკვე ბევრი ბრძოლა აქვს ამ წონაში. მას ეს არ არის საჭირო, რადგან ის სპორტის ანალიტიკოსი არ არის. უბრალოდ თავის განცხადებებს აქცევს პოპულარულობას. უნდა აღვნიშნოთ კიდევ ერთი დეტალი. უსმანი აშკარად დაჩვენებს რომ სურს UFC-ში მოსვლა. ის ამას არა მხოლოდ სიტყვებით, არამედ ქმედებებითაც გამოხატავს. აშკარაა რომ ის მომზადებულია დიდ სცენაზე შესასვლელად. მართალია, ის ჯერ არ არის ისლამ მახაჩევი. ის ისლამი წავიდა და უსმანი ახლა არის 27 წლის, რომლებსაც შეუძლიათ ამ წონის კატეგორიაში სერიოზული სახელი შექმნან დონ მარგომედო კლანისთვის. ჯავიბი ყოველთვის ამბობდა რომ ეს გეგმა დიდი ხნის წინ იყო ჩაფიქრებული, ასე რომ მე დარწმუნებული ვარ რომ უსმანი უახლოეს მომავალში UFC-ში ჩაერთვება. კონტრაქტის დეტალები შეიძლება განსხვავდებოდეს, მაგრამ ალბათ ის შესანიშნავ პირობებში მოვა. დრო და წლები ყველაფერს მოგცემენ პასუხს, მაგრამ ჩემი აზრით მისი მოსვლა გარდაუვალია. ახლა თავად უსმანი იწყებს საკუთარ ხისტ შეფასებებს. მე მაქვს 19 ბრძოლა lightweight-ში. დავამარცხე ყოფილი ჩემპიონები. მაგრამ სად, როგორ და რა პირობებში? ეს სხვა საკითხია. მე მჯერა რომ ჩემი კარიერა უფრო ძლიერი და მნიშვნელოვანი აქვს ვიდრე მის. ეს უკვე ფაქტია. მისი ომები მხოლოდ 14-ია, ჩემს ანგარიშზე კი 14 საბოლოო მოგებაა. უსმანი ამტკიცებს, რომ აქვს სერიოზული არგუმენტები, თუმცა მთავარი პრობლემა მაინც მოწინააღმდეგეების ხარისხია. ყოველთვის როცა ვსაუბრობთ ყველაზე საუკეთესო ისტორიაში, ან თუ რომელიმე მებრძოლი უკეთესია სხვაზე, უნდა გავითვალისწინოთ, ვინ იყვნენ მათი მოწინააღმდეგეები. მაგალითად, ველატორის მებრძოლებს UFC-ში რომ შევხედოთ, ბევრი მათგანი ვერ მოხვდა მწვერვალზე. მიხელ ჩენდლერი მაგალითად UFC-ში უფრო მეტი წაგება აქვს ვიდრე გამარჯვება, მაგრამ მიუხედავად ამისა, მან შეძლო პოპულარობის მოპოვება რთული ბრძოლით. მართალია, წაგებები აქვს, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ იგი სუსტი მებრძოლია. აქედან დასკვნა მარტივია. ველატორში საუკეთესოები UFC-ში აუცილებლად არ არიან თავზე წამოსაწევები. გაგახსენებთ, რომ ზოგი მებრძოლი პირველივე ბრძოლიდან მიაღწია ტიტულისთვის ბრძოლას, რადგან სახელით და პოპულარობით გამოირჩეოდა, მაგრამ რეალურად ისინი ვერ წარმოადგენენ უმაღლეს დონეს UFC-ში. მაგალითად, პედი პიმბლეტი დაიმარცხა ველატორში და UFC-საც ვერ დაუმტკიცა თავის სრულად. თუ კიდევ სხვა მაგალითებს გადავხედავთ, როგორიცაა პატრისიო პიტბული, ველატორის ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი მებრძოლი, აშკარად ვერ ადაპტირებს UFC-ს რეალობას. იგივე ეხება აარონ პიკოს ან პაჩიმზულს. რაც ჩანს რომ ველატორის დონე ვერ უტოლდება UFC-ს ხარისხს. უსმანი კი ახალგაზრდა და ამბიციურია. მას 27 წელი აქვს და ჯერ კიდევ დიდი ზრდის პოტენციალი აქვს. ამიტომ შესაძლოა მომავალში იგი UFC-ში წარმატებას მიაღწიოს და შესაძლოა ტიტულისთვის ბრძოლაშიც ჩაერთოს. თუმცა ჯერ ვერ ვიტყვით რომ იგი უკვე ლიდერია. ამისთვის ჯერ უნდა დაამტკიცოს საკუთარი შესაძლებლობები ყველაზე ძლიერ სცენაზე. ახლა გადავხედოთ უფრო კონკრეტულად ბრძოლებს და მოწინააღმდეგეების ხარისხს. უსმანი აღნიშნავს, რომ მან გამარჯვებები ყოფილი ჩემპიონების წინააღმდეგ მოიპოვა, მაგრამ რეალობა ბევრად უფრო რთულია. როდესაც ვსაუბრობთ UFC-ზე, მოწინააღმდეგეების ხარისხი უმნიშვნელოვანესია. ეს არ არის უბრალოდ სტატისტიკა, ეს რეალური შეფასებაა მებრძოლის დონეზე. მაგალითად, პაჩიმოსი ველატორში როგორც ჩანს ძლიერი იყო, მაგრამ UFC-ში მხოლოდ ერთხელ ვიხილეთ მისი ბრძოლა და ისიც სუსტ მოწინააღმდეგესთან, მარიო ბაუტისტასთან. და რა თქმა უნდა, იგი ვერ წარმოადგინა რეალური დონის მებრძოლი UFC-ში. პირადად ჩემთვის, პაჩი ყველაზე სუსტად გამოიყურება მათ შორის, ვინც ველატორში გამოირჩეოდა. აარონ პიკო, ახალგაზრდა ნიჭიერი მებრძოლი, რომელმაც დიდი შთაბეჭდილება მოახდინა, მაგრამ მასაც ჰქონდა სერიოზული გამოწვევები. მას დაუპირისპირდა ლერონ მარფი, რთული ბრძოლა. მიუხედავად ამისა, პიკო მაჩვენა მნიშვნელოვანი უნარები, მაგრამ საბოლოოდ UFC-ში მას დაამარცხეს და ახლა ტექნიკური შეზღუდვა აქვს, რომლის მიხედვითაც არ შეუძლია ბრძოლა 2026 წლამდე. ამ გადაწყვეტილებამ მიუთითა, რომ სერიოზული დაზიანება მიიღო, რაც აჩვენებს, რომ UFC-ში მებრძოლი ნამდვილი გამოწვევების წინაშე დგას და აქ გამარჯვება უბრალოდ მოგება არ ნიშნავს ბევრს, თუ მოწინააღმდეგე არაა მაღალი დონის. პატრისიო პიტბულიც მაგალითია, UFC-ში მასაც ჰქონდა სირთულეები. პირველ ბრძოლაში ჯაირ როდრიგესთან იგი თითქმის ჩაკარგულად გამოიყულებოდა.
მიუხედავად იმისა, რომ ასაკის ფაქტორიც აქვს, ეს ფაქტი ნათლად აჩვენებს განსხვავებას ველატორის და UFC-ს დონეს შორის. ეს გვასწავლის, რომ კომპანია, რომელშიც მებრძოლი ველატორში წარმატებულია, ვერ იძლევა ავტომატურ გარანტიას UFC-ში წარმატებისთვის. რა თქმა უნდა, Michael Bannon Page, MVP-ის სხვა ამბავია, ის თავიდანვე გამოირჩეოდა მაღალი დონით, ამიტომ UFC-ში მოხვედრილი საკმაოდ ბუნებრივია. თუმცა უმეტეს შემთხვევაში, ველატორის და UFC-ს დონეები ერთმანეთისთვის ტონი არ არის. ამიტომ უზმანისთვის ჯერ კიდევ გამოწვევაა. მე ვარ საუკეთესო. მან ჯერ უნდა დაამტკიცოს თავისი შესაძლებლობები UFC-ში. გამარჯვება PFL-ში კარგი იქნება, მაგრამ UFC-ს სხვა დონეა. აქ უნდა აჩვენოს რეალური ხარისხი და ძლიერება. და ბოლოს, რამდენად მნიშვნელოვანია ეს ყველაფერი უზმანისთვის. რეალობა ასეთია, თუ უზმანი რეალურად სურს გახდეს ლიდერი UFC-ში, მან ჯერ უნდა დაამტკიცოს თავისი შესაძლებლობები ყველაზე ძლიერ სცენაზე. უბრალოდ ამბავი მე ვარ საუკეთესო, ვერ იძლევა ავტომატურ ავტორიტეტს. თუ UFC-ში მოსვლა და დიდი წარმატების მიღება სურს, მან უნდა აჩვენოს ძლიერი ბრძოლები და ამარცხოს რეალური ტოპ მებრძოლები და იქ შეიქმნას სახელი. როდესაც საუბრობთ ასაკსა და პოტენციალზე, უზმას მხოლოდ 27 წელი აქვს. ეს ნიშნავს, რომ ზრდის დიდი მარყუჯი აქვს და მომავალი ჯერ კიდევ ეკუთვნის მას. თუმცა გამოწვევები სერიოზულია. ჰუკთან ბრძოლაში მისი გამარჯვება მხოლოდ გადაწყვეტილებით მოხდა. დამარცხება არ იყო, მაგრამ მოწინააღმდეგე მაღალი დონის ნამდვილად არ იყო. ამის მიხედვით, ფაქტია, რომ UFC-ს დონე ბევრად მაღალია ვიდრე ველატორის. გამარჯვებები ველატორში არ ნიშნავს ავტომატურ წარმატებას UFC-ში. ეს იგივეა, რომ გოლს მშობლიურ მოედანზე გაიტანო, ეს არ ნიშნავს, რომ რეალურად ფეხბურთში მსოფლიო ლიდერი ხარ. იგივე ეხება გიტარას და ვიოლინოს, წარმატება ერთში არ იძლევა სხვაში. მოკლედ, უზმანისთვის მთავარი გზავნილი მარტივია. ჯერ UFC-ში უნდა დაამტკიცოს თავისი ადგილი. თუ იგი შეძლებს ბრძოლების წარმატებით დასრულებას, მოიპოვებს პოპულარობას და ვიხილავთ, რომ შეუძლია ტიტულისათვის ბრძოლა, მაშინ კი ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ იგი ნომერ 1 გახდა. დღემდე კი საუბარი მე ვარ საუკეთესო, ზედმეტად ამბიციურია და რეალობას არ შეესაბამება. შეჯამება. ველატორი კარგად გამოიყურება, მაგრამ UFC-ს სხვა დონეა, მოწინააღმდეგეების ხარისხი განსაზღვრავს გამარჯვების ნამდვილ მნიშვნელობას, უზმანს წინ დიდი გზა აქვს, მაგრამ პოტენციალი აშკარად არსებობს. თუ სწორად გამოიყენებს შესაძლებლობებს, შესაძლოა რომ მომავალში ცათამჯგანზე აღმოჩნდეს. ახლა კი ჩემო მეგობრებო, ვნახოთ როგორ განვითარდება მისი კარიერა, რადგან მხოლოდ დრო გვიჩვენებს, ვინ ღირს ნამდვილი წარმატება. მალე კვლავ შევხვდებით ახალ თავბადასავალში. ჩაო!